მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკოფე ეკრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ კიდევ ერთ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს გავეცნობთ. ეს არის გიორგი ჩიტაური, რომელიც ლეიბორისტული პარტიის კანდიდატია ახალციხე ადიგენი ასპინძა ბორჯომის მაჟორიტარულ ოლქში. დღეს ჩვენ მის ხედვებს გავეცნობთ მისი მაჟორიტარული ოლქის განვითარებასთან დაკავშირებით. მოგესალმებით გიორგი, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს. Კეთილი იყოს ჩემი ფეხი თქვენ სტუდიაში, პირველად ვარ, დიდ წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა და სანამ გადავალთ უშუალოდ საუბარზე, იქამდე მოვისმინოთ თქვენი ბიოგრაფია და შემდეგ უკვე დაბრუნდეთ სტუდიაში. გიორგი ჩიტაური დაიბადა 1991 წლის 17 მაისს. დაამთავრა თიანეთის რაიონის ზურაბ იარაჯულის სახელობის საშუალო სკოლა. სწავლობდა გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტში ექსპერტ-კრიმინალისტის სპეციალობით. 2009 წლიდან არის ლეიბორისტული პარტიის წევრი. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებზე კენჭი იყარა თიანეთის მაჟორიტარულ ოლქში. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე კენჭი იყარა თბილისში, სამგორის მაჟორიტარად. 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში კენჭს იყრიდა ასპინძაში. არის ქართული ფოლკლორული სიმღერების შემსრულებელი. დავბრუნდი სტუდიაში, დავიწყოთ საუბარი იმით, რომ თქვენ საზოგადოება გიცნობდათ როგორც მომღერალს, საკმაოდ წარმატებული იყავით თქვენ სფეროში. ახლა გადაწყვეტეთ, რომ კენჭი იყაროთ ერთ-ერთ მაჟორიტარულ ოლქში. რატომ გაგიჩნდა ცურვილი პოლიტიკაში მოსვლის? Ну, პირველი ვიტყვი იმას, რომ ესე ვთქვათ, პირველი არ არის ჩემი პოლიტიკაში შემოსვლა. ჩემი ბიოგრაფიიდანაც მიხვდებოდით ამ ყველაფერს, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ფაქტობრივად არ ყოფილა ისეთი, ესე ვთქვათ, პროტესტის განცდა თუ რა დავარქვათ, ანუ პოლიტიკური აქტივობა, ესე ვთქვათ, სადაც მონაწილეობა არ მიმიღია. წლების განმავლობაში ძალიან აქტიურად ვიყავი ჩართული სხვადასხვა საპროტესტო გამოსვლებში. რამდენიმე საპროტესტო გამოსვლას გულისხმობთ კონკრეტულად? Ну, генац. ეს ხო ლეიბორისტული პარტიის მხრიდან თუ ზოგადად საპროტესტო აქცია? Ну, ზოგადად, თუნდაც გავიხსენოთ ეს ბოლო პერიოდში 20 ივნისის საპროტესტო აქციები, სხვათა შორის ძალიან აქტიურად ვიყავით ჩართული, როდესაც ვაპროტესტებდით ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის, ასე ვთქვათ, პრეზიდენტის ლეგიტიმაციის საკითხს. Да, ძალიან ბევრ არჩევნებში საკმაოდ ხშირად მიმიღია, ასე ვთქვათ, მონაწილეობა ბოლო არჩევნებში. Ну, ფაქტობრივად არის არჩევნები, რომელშიც მონაწილეობა არ მაქვს მიღებული. Ну, არ ვიცი ახლა ეს რატო გამოგჩათ, მაგრამ ну, საკმაოდ აქტიურად ვარ, მოკლედ ამის თქმა მინდა, საკმაოდ აქტიურად ვარ ჩართული პოლიტიკურ პროცესებში. კი ბატონო, თქვით რომ 2009 წლიდან 12 წელია უკვე ხართ ლეიბორისტულ პარტიას, და რატომ ლეიბორისტული პარტია, რატომ გაგიჩნდა 12 წლის წინ სურვილი, რომ აი შესულიყავით ამ პარტიაში და შემდეგ უკვე გაყოლოდით მას? რა მოგწონთ ამ პარტიაში? ყველას, რა თქმა უნდა, ყველას თავისი მოსაზრება აქვს, ანუ მე ასე მგონია, ასე მჯერა, რომ ანუ ერთადერთი პოლიტიკური პარტია, რომელიც ყოველთვის ნებისმიერ ვითარებაში იდგა და დგას დღესაც ადამიანების ინტერესების დასაცავად, სახელმწიფოებრივი ინტერესების სადარაჯოზე, ეს არის ლეიბორისტული პარტია და დარწმუნებული ვარ რომ მოვა ის დრო, როდესაც ხელისუფლებაში მოვა აუცილებლად, და მე ვიმედოვნებ, რომ 31 ოქტომბერს საკმაოდ დიდ წარმატებას მიაღწევს ჩვენი პოლიტიკური პარტია. Ну, ჩემი გადაწყვეტილება იქიდან გამომდინარე არის განპირობებული, რომ ის ხედვები, ის ესე ვთქვათ, იდეები ჩემთვის ჩემთან თანხვედრაშია, და ვფიქრობ, ჩემი პოლიტიკური, ესე ვთქვათ, შესაძლებლობებისთვის საუკეთესო იყო ის პარტია, რომელი პარტიის წევრიც ვარ, სადაც ჩემი შესაძლებლობების რეალიზებას მოახდენდით, ესე ვთქვათ. კი ბატონო, გიორგი, თქვენი წარდგენისას პარტიის ლიდერმა შალვა ნათელაშვილმა ესეთი მოწოდება გააკეთა მომრჩევლებისთვის, ხმას ნომისა სამარცხვინო მესხებს, აკი გიგზავნითო, კარგ თიანეთელ მიიჭს. 2012-ში თიანეთში გქონდათ გამოცდილება მაჟორიტარობის კანდიდატი იყავით, ოღონდ თიანეთში ის არის რაღაცნაირად თქვენი მხარე, ხო? საიდანაც ხარ.
Rato Marat Tianeti da Rato Mamjerat Mesat. No, David Vimitrom Oriatas Tormet Cels, Iko Iseti Mozemuloba, Pacturat Bizina Ivan Shuli Ahali, Shemosuli Iko, Oriatas Tormet Cels, Amovides with Kotheli Suplebashi. Da machine Susquanaeli Mozemuloba Iko, that Zalian Tuli Iko, when Tametaho, Talbati Machitrum. მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით გიჟებს გვეძახდა, იმიტომ რომ ჩვენ ვეუბნებოდით, რომ ეს კაცი ამ ქვეყნისთვის არაფერს არ გააკეთებდა, ბატონმა შალომ წინას არ გააფრთხილა ჩვენი მოსახლეობა მის არჩევას რა, სავალალო შედეგებიც მოყვებოდა ქვეყნისათვის. Akedan გამომდინარე, ჩემი კონკურენტი იყო მაშინ ზაქარია ქუცნაშვილი და საკმაოდ რთული ბრძოლა მომიწია მეც მათ შორის თიანეთში მოსახლეობის უდიდესმა ნაწილმა დაიჯერა ის დაპირებები რომელიც მათ უხვად გასცეს მაგრამ მე მიხარია ის რომ მე ვიყავი მართალი დავრჩი იმ პრინციპების ერთგული რომელი პრინციპებით ჩვენ 2012-ში გქონდა და ზუსტად ისე აცხადდა ყველაფერი, როგორც ჩვენ ვეუბნებოდით, როგორც ჩვენ ვაფრთხილებდით და დარწმუნებული ვარო დღეს იგივე შეცდომებს აღარ გამიმეორებს ჩვენი საზოგადოება. Ზუსტად ამიტომ რომ უკვე ჰქონდათ გამოცდილება ამ ადამიანებს, ზუსტად იმიტომ რომ იქ მაშინ თქვენი კონკურენტი იყო ქართული ოცნების წარმომადგენელი, ხო? ზუსტად იმიტომ რომ ამბობთ რომ 8 წლის შემდეგ უკვე მოსახლეობა მიხვდა, როგორც თქვენ ამბობთ რომ რაღაც ვინ მოტყუდა, ვინ არა. სწორედ ამიტომ უნდა დაგეყენებინათ, ფიქრობ, ანუ ეს იქნებოდა. Ანუ მოკლედ მცხეთამ თიანეთში უნდა დამეყენებინათ ჩემი კანდიდატურა. Ანუ ჩვენ არ გეუბნებით რომ დაგეყენებინათ. რატომ მოხდა ისე რომ ამჯერად ისე? ბატონო, მოგახსენებთ, საერთოდ არ ვაპირებდი სიმართლე გითხრა, ესე აქტიურად ჩართვას პოლიტიკაში. იმიტომ რომ რაღაც გარკვეული მიზეზები იყო, რის გამოც არ ვაპირებდი ასე აქტიურად პოლიტიკაში ჩართვას. მაგრამ ნუ მოხდა ისე, ნუ პარტიული, ესე ვთქვათ, საქმიანობით ვიყავი ჩართული მცხეთა-მთიანეთის რეგიონში. მაგრამ ჩვენ წლების განმავლობაში აქეთ მესხეთში ზოგადად ფაქტობრივად ახლა პოლიტიკური ორგანიზაცია არც გქონდა, ნუ მაგასაც აქვს თავისი მიზეზები რატოც, იმიტომ რომ წინა ხელისუფლების პერიოდში საკმაოდ ისევე როგორც სხვა დანარჩენ რეგიონებში, ესე ვთქვათ, ძალიან ცუდად გვექცეოდნენ ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები იმ პერიოდში, ვინც იყო. Და ამის გამო აღხსნით შტაბებს სხვადასხვა რეგიონებში. ხო, ნუ იყო სერიოზული პრობლემები, მაგრამ ახლა ამ პრობლემებზე სასაუბროდ ნამდვილად არ დავხარჯავ დროს, მაგრამ ნუ საბედნიეროდ მოხდა ისე, რომ ჩვენ დავიწყეთ აქტიური მუშაობა იმისათვის, რომ პირველ რიგში ანუ პარტიული სტრუქტურა ჩვენ აი ამ ერთი კვირის განმავლობაში ფაქტიურად დიდი ხანი არ არის, რაც დავიწყეთ ჩვენ წინა საარჩევნო, ესე ვთქვათ, აგიტაცია, საარჩევნო კამპანია, მაგრამ აი უმოკლეს პერიოდში, რაც ჩემი წარდგენა მოხდა, იმის შემდგომ საკმაოდ ეფექტურად ავაწყეთ, ესე ვთქვათ, პარტიული ორგანიზაცია. ანუ ფიქრობთ, რომ აქაც ძალიან ეფექტურად იმუშავებდა, აიქიდებოდა თიანეთში? რა თქმა უნდა, მაგრამ მე ხაზს გაუსვავ იმ გარემოებას, რომ ჩემი, ესე ვთქვათ, აკვიატება არ იყო, რომ გინდა თუ არა მესხეთში უნდა ყოფილიყავი. სიმართლე რო გითხრათ, არსად არ მინდოდა, რომ ესე ვთქვათ, მიმეღო მონაწილეობა აქტიურად. მაგრამ რო არ ყოფილიყო ნამდვილად ის სიყვარული, ის ურთიერთობები, რომელიც მე ამ წლების განმავლობაში დამიგროვდა, ეხლა არავის არ ეგონოს ის, რომ მე სტუმრად ვარ აქ ჩამოსული, იმიტომ რომ ძალიან კარგად უგრძნობ თავს და აი ფაქტიურად შეიძლება ვთქვა, რომ ერთი 6-7 წელი არის ძალიან ხშირად მიწევს აქეთ ოფნა. თქვენი კონცერტები? კი, ნუ მარტო კონცერტები არა, სხვადასხვა მიზეზები არის, რის გამოც გადავწყვიტე და მოკლედ ახალგაზრდებმა გადაწყვიტეს, ჩათვალეს საჭიროდ,
რო კარგი იქნებოდა მოკლედ მე რო ყოფილიყავი ანუ ჩვენი პარტიიდან მაჟორიტარობის კანდიდატი რაც ნამდვილად გაზრდიდა იმ შესაძლებლობას რომ უფრო მეტ წარმატებისთვის მიგვეღწია ამ რეგიონში და რა ვიცი ფიქრობ რომ საკმაოდ წარმატებული იქნება ჩვენი ეს გადაწყვეტილება რომელიც ამ არჩევნებით გამოიხატება კი ბატონო გეყოლებათ კონკურენტებად საკმაოდ ესეთი გამოცდილი კონკურენტები, ადგილობრივი კადრები, რომლებიც უკვე იყვნენ პარლამენტარები. როგორ ფიქრობთ, რატომ უნდა მოქცეს მოსახლეობამ თქვენ ხმა? ანუ რითი ხართ გამორჩეული თქვენ ამ კანდიდატებისგან? ეხლა მე ჩემ თავზე არ დავიწყებ საუბარს. მე ვფიქრობ, თქვენი ხედვები უნდა გვაშენოთ. მე ვფიქრობ, კი ბატონო, მე ვფიქრობ, რომ საზოგადოება ძალიან კარგად არის ინფორმირებული. იმ კანდიდატების შესაძლებლობებზეც, რომელიც თქვენ დაასახელეთ, იგივე ის კანდიდატები, რომლებიც იყვნენ ხელისუფლებაში, მერე ოპოზიციაში გადავიდნენ, მერე ისევ ხელისუფლებასთან დაათბეს ურთიერთობა, მერე ისევ ოპოზიციაში წავიდნენ, გამოიცვალეს რამდენიმე პარტია და რა ვიცი, ხალხმა იცის, ვის რა პრინციპები აქვს, ვის რა ხედვები აქვს. შესაბამისად, რა ვიცი, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგად აცნობიერებენ იმ ვითარებას, რაც არის ამ კანდიდატების მიმართ, საზოგადოების მხრიდან ვამბობ, დამოკიდებულებას და რა ვიცი, მგონია, რომ ხარს დაგვიჭერენ. კი ბატონო, როგორც და რატო უნდა დაგვიჭირონ ხარი, მე ვფიქრობ, ამაზეც პასუხი ცალსახა, იმიტომ რომ ჩვენ წლების განმავლობაში ვიბრძვით მხოლოდ და მხოლოდ იმისათვის, რომ ადამიანების გვერდით ვიყოთ ნებისმიერ ვითარებაში, ნებისმიერ სიტუაციაში. უამრავი საქმე აქვს ლეიბორისტულ პარტიას გაკეთებული, უბრალოდ ამას ჭირდება დანახვა. კონკრეტულად ძალიან ბევრი რამე შემიძლია ჩამოთვალოთ, თუნდაც სასწრაფო სამედიცინო დახმარების, ესე ვთქვათ, ანუ უფასო არის ეს ლეიბორისტული პარტიის დამსახურება არის. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ბრძოლა გაწია პარტიამ ამისათვის, რომ სასწრაფო დახმარება ყოფილიყო უფასო. მაშინ როდესაც როგორ გაწია ბრძოლა, ანუ ეს ხო იყო საპროტესტო აქციები მიდიოდა ამასთან დაკავშირებით. მაშინ როდესაც ვენახებს შეხავდა გლეხები, უამრავი თქვენ არ ვიცი რამდენად ინფორმირებული ხართ ამაზე, მაგრამ კახეთში სერიოზული საპროტესტო მოძრაობები მიდიოდა რამდენიმე კვირის განმავლობაში, რომ გლეხებს აჩეხინებდნენ, ვენახებს იძულებულები იყვნენ, იმიტომ რომ კაპიკები და თეთრები ღირდა და ყურძენს არაფერი, საერთოდ ფასი არ ქონდა. და დღესაც იგივე მდგომარეობა არის, ანუ ანალოგიური მდგომარეობა არის. ახლა, როდესაც 70 და 80 თეთრი ღირს დღეს ყურძენი, ახლა ვაზის ქვეყანა ვარ, სხვა ყველაფერსო თავი დავანებოთ, ხო? ახლა რიგები არის, ვერ ახერხებენ გლეხები მოსავლის ჩაბარებას ისეთ ფასებში, რომელიც კახეთში როცა ასეთი პრობლემაა ხოლმე, სამცხე ჯავახეთში დგას პრობლემა ოღონდ კარტოფილის, თუმცა ჯერ ხო, ნუ ახლა კარტოფილებით ყურადღება არ არის გამახვილი. კი ბატონო, ახლა 50 საჩვენო კამპანიაზე მინდა რომ ვკითხო, როგორ მიმდინარეობს ახლა ამ 4 მუნიციპალიტეტში ერთ მაჟორიტარულ ოლქში, ხვდებათ რაიმე პრობლემები, წინაღობები თუ პრობლემო, თუმცა ამდენად ჯანსაღი გარემოა იმისთვის, რომ თავისუფლად განახორციელოს წინა საჩვენო კამპანია. ნუ რა თქმა უნდა, ახლა განსაკუთრებით რო ვთქვათ, ახლა ეს 4 რაიონი არ გამოირჩევა დანარჩენი საქართველოსგან, იმიტომ რომ ყველგან არის, ესე ვთქვათ, არაჯანსაღი საარჩევნო გარემო. რასგულისხმობა არა გვაქვს, ანუ თანაბარი უფლებები უნდა ჰქონდეს პოლიტიკურ პარტიებს იმისათვის, რომ თუნდაც სააგიტაციო მასალა განათავსონ. მერე ადგილობრივმა ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება, რომელიც რა თქმა უნდა არათანაბარ გარემოში აყენებს სხვადასხვა პოლიტიკურ სუბიექტებს, რომ რომელმა ადგილობრივმა თვითმმართველობამ ახალციხის საკრებულო მიიღო დადგენილება, მაგალითად რამდენიმე, ანუ არჩევნებამდე რამდენიმე კვირით ადრე, რომ ადგილები, სადაც სააგიტაციო მასალის განთავსება უნდა მომხდარიყო, ესე ვთქვათ, აკრძალეს
გარკვეული ადგილები აიკრძალა, რაც ესე ვთქვათ, ერთადერთი საშუალება არის, მოკლედ სააგიტაციო მასალა ის პლაკატები, რომელიც გვაქვს, რომ ანუ თუმცა დაემატა იქ რამდენიმე ადგილი, ჩანაცვლდა, ნუ რაოდენობრივად ბევრი აიკრძალა და ცოტა დაემატა, მაგრამ ადგილები არის, სადაც შეგიძლიათ რომ კი ბატონო, არის ადგილები. ეს პრობლემა განთავსება იმ ადგილებში. განთავსება, იმიტომ რომ არ არის საკმარისი ეს ადგილები. ფაქტობრივად პლაკატები არის ერთმანეთზე გადაკრული, ერთმანეთზე მერე ამ პლაკატებს ხევენ, არიან ადამიანების ჯგუფი და სამწუხარო არის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ასეთი მეთოდებით თუ გავაგრძელებთ ჩვენ კიდევ, იმიტომ რომ ახლა ვიცით რა გარემო არის, კი რაღაც ესე ვთქვათ კანონმდებლობაც დაიხვეწა იმ თვალსაზრისით, რომ უფრო მეტად უნდა გაუმჯობესებულიყო საარჩევნო პროცესები, ანუ აგიტაციას გულისხმობ, მაგრამ ნუ ისევ და ისევ რჩება ის პრობლემები, რომელიც დაუშვათ თუნდაც წინა არჩევნების დროს იყოს და იმის წინა არჩევნების პერიოდში იყო კიდევ. ამიტომ ეს პლაკატების ერთმანეთზე გადაკვრა მე ესე ვთქვათ ხელისუფლებასთან დაახლოებული ოპოზიციური პარტიებისთვის მიცემა იმის უფლების პირდაპირ დავალება აქვს რა, მოდი პირდაპირ ვეტყვი. მოკლედ თუ ჩემთვის არ შეიძლება სააგიტაციო მასალის გაკვრა დაუშვათ ქალაქში რომელიღაც ესე ვთქვათ ბოძზე, რატო არის დასაშვები მაგალითად პატრიოტთა ალიანსისთვის ის რომ ყველგან იყოს მაგათ პლაკატები გაკრული, მე ვერ ხვდები. ჩვენ აგიკრძალეს ასეთ მოძიებს. კი ბატონო, ჩვენ აგვიკრძალეს. მერიიდან ზედამხედველობის სამსახური მათ შორის რა ვიცი ძალიან გაქთამის შესახებ სადმე დაფიქსირებული პროტესტის კი ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებთან თანამშრომლობთ და ნუ ჩვენი ესე ვთქვათ ინფორმაციის საფუძველზე ანუ ვაწვდით ინფორმაციებს და რომელიც ესე ვთქვათ მე როცა იქნება საერთაშორისო ორგანიზაციების ესე ვთქვათ ანგარიში და დარწმუნებული ვარ რომ აისახება და საერთოდ ლეგიტიმაციის საკითხიც საკმაოდ მნიშვნელოვანი არის, რამდენად ლეგიტიმური იქნება ეს არჩევნები, იმიტომ რომ თუ ასეთ პირობებში მოგვიწევს ეს დანარჩენი პერიოდი წინა საარჩევნო კამპანიის ჩატარება, ეს ხელს პირდაპირ უშლის იმას, რომ ანუ დამოუკიდებელი არჩევანის საშუალება ჰქონდეს ადამიანებს და რამდენად კი გვეუბნებიან, რომ საოცარი დემოკრატია გვაქვს ქვეყანაში და გვექნებოდა ანუ ესეთი დაპირება ქონდა, მაგრამ ნუ ხედავთ, ნუ ახლა ხელისუფლება გადასული არის ქვების როლაზე, ზეწოლაზე, ტერორზე, აქედან გამომდინარე შეუძლებელია ვისაუბროთ დემოკრატიულ არჩევნებზე. ანუ ფიქრობთ, რომ არ არის ესეთი? ხო, რა თქმა უნდა. ღია და თავისუფალი გარემო. უამრავი ფაქტი არსებობს ამისა. კი ბატონო, თქვენს ხედვებზე ვისაუბროთ იმისთვის, რომ რაღაცა მომრჩეველმა გააკეთოს სწორი არჩევანი. ინიციატივები რა იქნება თქვენი იმ შემთხვევაში, თუ გექნებათ მანდატი და პარლამენტში შეხვალთ, რა პრობლემებს ხედავთ თქვენს მაჟორიტარულ ოლქში, რა არის მოსაგვარებელი, რომელიც თქვენი მანდატის ფარგლებში შეგეძლებათ, რომ აგვარო და ამ ხალხს დაეხმაროთ? კი ბატონო, მოგახსენებთ. ვაკვირდები მე წინა საარჩევნო კამპანიას და აი ხშირად მესმის ასეთი ესე ვთქვათ მოწოდებები სხვადასხვა კანდიდატების მხრიდან, რომ ესე ვთქვათ წლის პრობლემა, ანუ ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ რა არის მაჟორიტარი დეპუტატის კომპეტენცია. წლის გაკეთება, ასე ვთქვათ, შიდა ინფრასტრუქტურული პროექტები, ეს არის საკანონმდებლო ორგანო, სადაც უნდა მოხდეს ისეთი ინიციატივების და ისეთი კანონპროექტების შექმნა, რაც მოსახლეობის კეთილდღეობას უზრუნველყოფს და შესაბამისად რაც რეგიონისთვის იქნება მნიშვნელოვანი, ისეთ კანონპროექტს უნდა დაუჭიროს, რა თქმა უნდა, მხარი ამ რეგიონში არჩეულ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა. რეგიონს გააჩნია ძალიან სერიოზული პოტენციალი, როგორც ტურისტული მიმართულებით, ასევე ეკონომიკური მიმართულებითაც და ვფიქრობ, ყველაზე მთავარი რაც უნდა ჰქონდეს აქ არჩეულ მაჟორიტარ კანდიდატს, უნდა იყოს ის, რომ ამას კეთილი ნება უნდა ჰქონდეს იმისა, რომ ამ ადამიანების გვერდში იყოს. ყველაზე მთავარი, რაც ვერ შეძლო ვერც დღევანდელმა ხელისუფლებამ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ხდება ასე ხოლმე, ავირჩევთ ხოლმე,
Majoritars mere 4 წელი კი არა შეიძლება საერთოდ ვეღარ უნახოთ პარლამენტში რო გადიან. ამიტომ გვერდში გომაში რას გულისხმობთ რომ მე ვიქნები გვერდში ჩემი ხალხის გვერდში ვიქნები მხარს დავუჭერ ისეთ კანონ პროექტებს მივცემ ხმას რომელიც მათ გამოადგენთ კონკრეტულად რა კანონ პროექტს მისცემთ ხმას რა პრობლემა აქვთ ამ ადამიანებს რომელიც თქვენ შეგიძლიათ მოუგვაროთ იმით რომ რაღაცა კანონ პროექტს დაუჭიროთ მხარი ან ინიციატივა წარადგინოთ მე ვფიქრობ რომ ახლა ერთი მერცხალი გაზაფხულს ვერ მოიყვანს ნამდვილად და ეს პრობლემა ზოგადად ქვეყანაში რა პოლიტიკური და ეკონომიკური ვითარებაც არის ერთ მაჟორიტარს არ შეუძლია რაღაცა ისეთი სერიოზული ძრები მოახდინოს რომ ანუ უშუალოდ რაღაც სერიოზული ხელჩასახები ესე ვთქვათ გაუმჯობესება იგრძნოს ადამიანებმა სისტემა არის მთლიანად ქვეყანაში შექმნილი ისეთი რო ფიზიკურად ერთი მაჟორიტარი ვერ შეძლებს ამ ყველაფრის გაკეთებას, იმიტომ რომ ძალიან რთული მემკვიდრეობა არის 30 წელია, ესე ვთქვათ, ეს ოლიგარქიული სისტემა, რომელიც არის ქვეყანაში ჩამოყალიბებული, პირდაპირ ურტყავს ამ გაჭირვებულ მოსახლეობას კიდევ უფრო მეტად აღარიბებს, კიდევ უფრო მეტად ესე ვთქვათ, უკიდურეს მდგომარეობაში აყენებს ამ ადამიანებს. რას შეძლებს ერთი მაჟორიტარი? ან რა შეუძლია? როცა მე ერთ მაჟორიტარს შეუძლია იბრძოლოს და მე ერთი წამით არ დავიხე უკანს იმისათვის, რომ ვიბრძოლო ამ ადამიანების ინტერესებიდან გამომდინარე. მასიური კომუნიკაცია ხალხთან ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით ყოველთვის უნდა იყოს გათვალისწინებული აქ მცხოვრები მოსახლეობის აზრი და კაბინეტში არ უნდა იჯდეს ყოველ შემთხვევაში მაჟორიტარი, აი სულ მინიმუმ რო ვთქვათ, ანუ ხალხთან უნდა იყოს ყოველთვის. ეს არის მთავარი. კი ბატონო. თუმცა თქვენ როცა ხვდებით ხოლმე დასახლებებში ამომრჩევლებს, მათი ძირითადი პრობლემა არის ხოლმე ალბათ ყოველთვის ასე იყო და ასეც არის ახლა გზა და წყალი. როცა ამაზე გესაუბრებიან, როცა პირველად პრობლემებს გიყვებიან, ანუ რა არის ხოლმე თქვენი პასუხი მათთვის? მე ამის მოგვარება არ შემიძლია და მოდი სხვა თემაზე ვისაუბროთ, რომლის მოგვარებაც შემიძლია, თუ რას პირდებით ადამიანებს ამ დროს? მოკლედ დაპირებები მოგვისმენია ჩვენ 30 წლის განმავლობაში უამრავი კანდიდატი ასე აკეთებს ხო თქვენ ციგივე 2012-ში 2016-ში არა მე ისეთი დაპირება არ მიმიცია ადამიანისთვის რომლის გაკეთების უნარიც არ შეიძლება და ახლა დაპირებას აცხადებ მე ვაძლევ დაპირებას რომ აქ ესე ვთქვათ ბრძოლა იმისათვის ბრძოლის უნარი თუ არა გაქვს ადამიანს ვერც წლის პრობლემას მოაგვარებ ვერც სხვა რაიმე სერიოზულ პრობლემას ვერ გადაჭრი, აქედან გამომდინარე ბრძოლა არის საჭირო იმისათვის, რომ ნებისმიერი სახის პრობლემა მოგვარდეს, ხო? მგონი ასეა. კი ბატონო, თუმცა მხოლოდ ბრძოლა და უმოქმედობა, ბრძოლა არ არის მოქმედება და პრობლემის მოგვარება, ხო? არა, პრობლემა სჭირდება მოგვარება თუ არ იბრძოლა შესაბამისად, რაც რაფერს არ მოგვარება. კი ბატონო, რა თქმა უნდა. ეს არის თქვენი დაპირება, ბრძოლა. კი ბატონო, კი ბატონო. იმიტომ რომ ახლა კომპეტენცია ზოგადად, ანუ ადგილობრივ ხელისუფლებამ უნდა ითანამშრომლოს ცენტრალურ ხელისუფლებასთან და მათ შორის ადგილობრივი ხელისუფლება უნდა იყოს ვალდებული მაჟორიტარ დეპუტატობის მაჟორიტართან, არჩეულ მაჟორიტართან, რომ ცენტრალური ხელისუფლებისგან მოითხოვოს უფრო მეტი მხარდაჭერა, ნუ რა თქმა უნდა იმ შესაძლებლობებიდან გამომდინარე, რა შესაძლებლობებიც ბიუჯეტს ექნება. ახლა ჩვენ ვიცით, რომ ის თანხები, რომელიც გამოყოფილი არის უშუალოდ აი ამ რეგიონისთვის, მოკლედ აი რამდენი ხანია, თქვენ ხო ჩემზე კარგად იცით, რომ ამდენი ხნის განმავლობაში მოვისმინეთ უამრავი დაპირება ის კანდიდატები, რომლებიც არიან სხვადასხვა თანამდებობებზე მუშაობდნენ და დღეს იგივე პრობლემა რაც იყო 4 წლის უკან. წლის პრობლემა, გზის პრობლემა, ერთი და იგივე წრეზე ვტრიალებთ, ხო? მათ შორის მათი დაპირება იყო, მე ამას გავაკეთებ, ამას მოვაგვარებ და დღესაც უხვად გასცემენ ასეთ დაპირებებს, ხო? ხო ვისმენ. მაგრამ რეალურად შედეგს ხო ხედავთ, რომ ეს ადამიანები
კიდევ წავლენ ოპოზიციაში, მერე კიდევ ექნება ხელისუფლებაში მოსვლის სურვილი და კიდევ იქნება ეს პრობლემა და სანამ ჩვენ არ მოვალთ ხელისუფლებაში, მანამდე დამერწმუნეთ ყოველთვის იქნება ესეთი პრობლემები. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ რომ სანამ ჩვენ არ მოვალთ ხელისუფლებაში, შესაძლებელია რაღაც პარტია ვერ მოვიდეს ხელისუფლებაში, თუმცა წარმატებებს გისურვებთ, მაგრამ თუ თქვენ იქნებით მაჟორიტარი სამცხე-ჯავახეთის ხალხის, თქვენ მოგიწევთ მაშინ თანამშრომლობა ადგილობრივ თვითმმართველობასთან, რომელიც აბსოლუტურად დაკომპლექტებულია ქართული ოცნებით, თვარჩათვლით საკრებულოს, ხო? როგორი იქნება თქვენი თანამშრომლობა მათთან? ან როგორ წარმოგიდგენიათ ეს თანამშრომლობა იგივე პრობლემების მოგვარების პროცესში? კი ბატონო. იმ შემთხვევაში თუ მოსახლეობის უმრავლესობა ხარს დამიჭერს მე, ბრძოლა იქნება სერიოზული, ისევ და ისევ. რა თქმა უნდა, ვითანამშრომლებ ადგილობრივ ხელისუფლებასთან. იმ შემთხვევაში თუ იქნება არ იქნება გათვალისწინებული ამ ადამიანებისთვის ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც მათ ინტერესებში არ იქნება, ყველა ჩინონიკი, ყველა საკრებულოს წევრი თუ სხვადასხვა თანამდებობის პირი იქნება მხილებული და დამერწმუნეთ, რომ საკმაოდ სერიოზული პრობლემები შეექმნება ჩვენი მხრიდან. მოვა ის კომპეტენტური ადამიანი და თქვენ კარგად იცით რომ გაზაფხულზე არის ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები და არჩევნებამდეც ძალიან ბევრი რამე შეიცვლება მოკლედ და შეიძლება საერთოდ არ მოგვიწიოს ქართული ოცნების თანამშრომლობა არ მოგვიწიოს კი ბატონო. კარგი, თქვენი შტაბი ახალციხეში, ნუ არა ახალციხეში, ადიგენი ახალციხე ასპინძა ბორჯომში, ერთი შტაბია, ხო? დაკომპლექტებულია ძირითადად ახალგაზრდებით. ალბათ ეს იმით არის გამოწვეული, რომ თქვენ უფრო ხშირად ახალგაზრდებთან კონდათ შეხება, თქვენი ასაკიდან გამომდინარე და ასე შემდეგ. კონკრეტულად მათთვის რისი გაკეთება შეგიძლიათ აი იმ მანდატით, რომელსაც მიიღებთ არჩევნების შემდეგ? თუ გაქვთ რაიმე გეგმა, გექნებათ აუცილებლად გექნებათ თქვენი პროგრამა, ხო, გაწერილი. რა შეიძლება ამ ახალგაზრდებს შესთავაზოთ ან რას თავაზობთ? დავდივარ მე სოფლებში, ძალიან გული მწყდება იმაზე, რომ ფაქტობრივად დაცლილი არის სოფლები. გეთანხმებით ამაში. და ახალგაზრდებისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ არაფერი ისეთი არ კეთდება ხელშესახები, რაც ესე ვთქვათ ახალგაზრდების დასაქმებას შეუწყობს ხელს. ახალგაზრდები ესე ვთქვათ მედიან საზღვარგარეთ, ну ეს სერიოზული პრობლემა. უამრავი რამის გაკეთება შეიძლება. მთავარია, რომ ადამიანს ჰქონდეს სურვილი რეალურად იმისა, რომ მართლა რაიმე შეიცვალოს ახალგაზრდებისთვის მით უმეტეს. როგორ შეგიძლია თქვა დასახლებებში დატოვოთ ეს ადამიანები ახალგაზრდები? აი, უამრავი პროექტის განხორციელება შეიძლება. ძალიან ბევრი პროგრამის განხორციელება შეიძლება, რაც ხელშეუწყობს კულტურული ცხოვრების განვითარებას, რაც მე ვფიქრობ საკმაოდ მნიშვნელოვანი არის ამ რეგიონისთვის. ახალგაზრდებისთვის შესაძლებლობების გაჩენა, რომ თუნდაც თავის რეგიონში დასაქმდნენ, სამუშაო ადგილების შექმნა, რომელსაც ხელი უნდა შეუწყოს ცენტრალურმა ხელისუფლებამაც, ადგილობრივმა ხელისუფლებამაც, რაც ახალგაზრდებს ინტერესს გაუჩენს იმისას, რომ არ წავიდეს სხვაგან სამუშაოდ და დარჩეს თავის რეგიონში და თავის სოფელში იყოს და აქ ემსახურებოდეს თავის პროფესიას და თავის სპეციალობას. აქედან გამომდინარე ფიქრობ საკმაოდ ბევრი კარგი საქმის გაკეთება შეიძლება იმისათვის, რომ ახალგაზრდები დაინტერესდნენ იმით, რომ აღარ წავიდნენ სხვაგან. კი ბატონო, და ჩვენი გადაცემის ბოლო ნაწილისთვის კონკურენტებს შევეხოთ. 14 მაჟორიტარია, მაჟორიტარების კანდიდატია ჩვენთან, მათგან 2 ქალბატონია, 3 ქალბატონია უკაცრავად, 11 ბატონი. ვის მიიჩნევთ კონკურენტად, ყველაზე დიდ კონკურენტად და ვისთან თანამშრომლობა წარმოგიდგენიათ, თუ წარმოგიდგენიათ ასე? ჩემთვის კონკურენტი არის ის უიმედობა, ის გაჭიროება, ის ნიჰილიზმი, რაც დღეს სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში არის.
რა შეეხება ახლა კონკრეტულად, რა თქმა უნდა, ახლა ჩემთვის იცნობ თქვენ კანდიდატებს, ამდენად ჩემს არ ცნობილი ქონიათ შეხვედრა. კი, როგორ არა, შევხვდით ერთმანეთს, ну ჩემი კონკურენტი ამ შემთხვევაში არის ის კანდიდატი, რომლის ესე ვთქვათ, ну ხელისუფლება რა თქმა უნდა პირველ რიგში. Danarcheni კონკურენტებს მართველი პარტიის. კი ბატონო, მართველი პარტიის კონკურენტს გულისხმობ, რომლის პარტიამაც შექმნა ეს მდგომარეობა, რაც 8 წელი არის გასული უკვე. დღეს მე მგონი 8 ოქტომბერია, ხო? დღეს 9 ოქტომბერია. აა 9, ხო. Ну 8 წელი გავიდა ყოველ შემთხვევაში, 8 წელი გავიდა, მე 9 წელი დაიწყო. Да, ეს ყოფა მოიტანა ამ ხელისუფლებამ და აი ეს არის ჩემი თავარი კონკურენტი, რომ ეს უიმედობა, ეს ნიჰილიზმი, ეს გაჭიროება, ეს სიდუხჭირე, რომელიც ქვეყანაში არის, ეს დაიძლიოს. ეს არის ჩემი თავარი კონკურენტი. კი ბატონო, წარმატებები თქვენ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენს მსმენელებს და მაყურებელს შევახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ლეიბორისტული პარტიის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ახალციხე ადიგენი ასპინძისა და ბორჯომის მაჟორიტარულ ოლქში გიორგი ჩიტაური. გემშვიდობებით, მომავალ პარასკევამდე ნახვამდის.